ედას გეფიცები აგერ ეხლა სამწუთში ეგერ ნაგვის ყუჩი იყო ჩამყუდებული ადამიანი რაღაცას ეძებდა და რა უნდა იყოს ეხლა ეგ ისეთი არ ვიცი ძიმე სოციალურ მდგომარეობას მოქალაქეები ყველაზე უკეთ ნაგვის ყუთებთან ამჩნევენ ყოველდღიურად ბაზრობებისა და მაღაზიების მიმდებარედ ხალხი მორჩენილი საკვების პოვნას ცდილობს პანდემიისა და ეკონომიკური კრიზისის გამო ბევრმა სამსახური დაკარგა და შემოსავალს ქუჩაში ეძებს მათთვის ახალი წელი გაძვირებული გადასახადებით გაუფასურებული ლარითა და ეკონომიკური ვარდნით დაიწყო სამომავლო პროგნოზი კი კიდევ უფრო დრამატულია ამაზე ხალხს რატომ არ აქვს რეაქცია აი რატომ არ აქვს რეაქცია მე ისეთ რას ფიქრობ აი ეს რაღაც ცოტა ზედმეტი რაღაცეები თუ გუნავს უფრო ადამიანებს და უკვე როგორ ავართ იცი აი ვაიმე დედა უარესი არ იყოს ამაზე უარესი ხალხო რაღა იქნება მილიონ ნახევარი დაამატეს თავის ხელფასებზე ამ ბიუჯეტში ეხლა 2021 წელს და ჩვენ ადამიანები არ გვინდა სულთქმულობდა საერთოდ არსებობა არ გვინდა ცოდოები არ არიან ეს ხალხი ბიზნესმენი დაუშვა და საფთი აქო ბიზნესმენი არა შეუძლია იმან ხალხი გაძარცოს მარტო იმათი ჯიბებიდან ვინც შევაფთი აქვს მაგრამ დენი ყველას უნდა და გაზი გენაცვალე და ეს მასიური ძარცვა 50 ლარი პენსიონერს ახლა დახმარ რა შეყოფა ჩაიში და თეთრბურს არ მო შავი პური მო რაღაც უბედურ რაღაც ეს როჭა უბრალოდ ის უნთქოს რა იმ სასუნთქიმო წყაროს უკეთებს პესიმისტურია დაპაუზებული ბიზნესის პროგნოზი. მათი ახალი წელი გაძვირებული წყლით, ბუნებრივი აირითა და ელექტროენერგიით დაიწყო. ეკონომიკური ვარდნა ყველა სფეროს შეეხო. განსაკუთრებით დაზარალდა ტურიზმის სექტორი. სამსახური უკვე დაკარგა ათასობით დასაქმებულმა და თუმკაცრი რეგულაციები კიდევ გაგრძელდება. ბიზნესი თავის გადარჩენას ვეღარ შეძლებს. თუ აქ არ მოხდა გაერთიანებული მუშაობა ბიზნეს სექტორის, თავრობის ეკონომიკური გუნდის და ეროვნული ბანკის ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ვფიქრობ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი ძალიან ბევრი წარმომადგენელი უბრალოდ იმ პრობლემებს, რომელიც გარდა იმისა, რაც იყო ეკონომიკიდან გამომდინარე, კიდე პლუს ძიმეთ კოვიდი დაემატა, უბრალოდ ვერ გადაურჩებია. კომუნალურების გამორთვა იწვევს შენობების სერიოზულ დაზიანებას და იმ პირობებში, როცა შენ არ გაქვს მუშაობის უფლება და შენ მაინც უნდა გაათბო ობიექტები და მაინც უნდა კონდეს ჩართული ყველაფერი, ამ ტარიფების გაძვირება იანვრიდან ძალიან დიდი დარტყმა ზოგადად მთელი ბიზნესისთვის. ეკონომიკის კატასტროფულ კლებას რეკორდული საგარეო ვალი ემატება. ქართული ოცნება 2 მილიარდამდე თანხის შესხებას აპირებს. ამით ქვეყანა დაწესებულ 60%-იან შემზღუდველ მიჯნას არღვევს. ეს ნიშნავს, რომ მომდევნო წლებში მთავრობა დამატებითი ვალის აღებას ვეღარ შეძლებს. ვალი კი წლების განმავლობაში არა მთავრობის, არამედ მოქალაქეების გადასახდელი იქნება. ვალის მართვის საკითხი იქნება მუდმივად გამოწვევა, როგორც მომდევნო წლისთვის, ასევე მომდევნო წლებისთვის და ადრე თუ გვიან მოუწევს მთავრობას, რომ მაქსიმალურად შეამცირდეს დანახარჯები და შეამცირდეს ბიუჯეტის დეფიციტი. ძალიან დიდი მომსახურება ჭირდება ამ ვალს, რაც საქართველოსთვის, რომელიც ღარიბი ქვეყანაა, პრობლემაა და ეს ვალი ყველა ჩვენგანის გადასახდელია. კომარეობას ამძიმებს წლის განმავლობაში 51 თეთრით გაუფასურებული ეროვნული ვალუტა. ფინანსისტები და ეკონომიკის ექსპერტები გამოსავალს ხარჯების შემცირებაში ხედავენ. ამის მიუხედავად 2021 წლის ბიუჯეტში ბიუროკრატიული თანხები და საჯარო მოხელეების ხელფასები გაიზარდა. სურვილი რო იყოს და პოლიტიკური ნება რო იყოს და კომპეტენცია რო იყოს გამოსავალი არსებობს, ეს არის ხარჯების მნიშვნელოვნად შემცირება. გადასახადების შესაბამისი შემცირება ისე რომ დეფიციტი არ გაგვექცეს ხელიდან 2021 წლის ეკონომიკური პროგნოზი პესიმისტურია პოლიტიკოსებისთვისაც. ისინი პასუხისმგებლობას მართულ გუნდს აკისრებენ და ამბობენ, რომ მთავრობამ პანდემია ვერ მართა. მიიღო პოპულისტური გადაწყვეტილებები და მსოფლიო ბანკიდან მიღებული თანხები არჩევნებზე გაცემულის დაბრუნების მოტივით განაწილა. ლარი დღეს არის მართვით სუნთქვაზე. მიეწოდება დოლარები, ნასესხები დოლარები როგორც ჟანგბადი. შეწყდება ეს ჟანგბადი და არც ლარი იქნება. ის თუ როგორი მართება ჯანდაცვის კრიზისი, ეს არის ამ დიდი გრანდესული აბდაუდობის გამოხატულება, რომელსაც ქვია საქართველოსში ქართული ოცნება და მისი ეგრეთ წოდებული ხელისუფლება. ძალიან სწრაფად უნდა შემცირდეს წნეხი ეკონომიკაზე, ანუ მეტი ნაკლები თანხა უნდა ამოიღოთ მესახლეობით და რაც თავი აქვს, თმის შეჭრის გარდა არაფერი სერვისის მიღების უფლება არ მაქვს, ეს ახლავე რო უნდა შეცვალოს, რომ სიგიჟია, ესეც უნდა გავითავისო.
Economicuri recesia, oriata sozder, celsat gavzel deba. Pirveli ori tu ekspertebi kulav dramatul klebas prognozireben. Izrdeba omush evrobis machvenebeli, da pauzebuli biznesi sul schapavs. Krizisidan gamosulis realuri gegmaki, čer armo usmeniat.